თამაში სხარის ხი მეტყვი სანახაობრივად კარგი საგურებელი იყო გოლები გავიდა მომენტები სესტაფონის კარტანაც იყო შეიძლება და იქითაც ბურთების გატანა ჩვენს კარტანაც რა თქმა უნდა ფაქტიურად გუნდმა სესტაფონმა დამსახურებული გამარჯვება მოიპოვა თვლი რომ კარგად ითამაშა Eda, rast kahvaltı da zabul tamamı bir gölis. Magram çayın tavuğu simedi koks. Da kolanayet vesite bitiyor çayın kulçemat kulübü simedi kavamaktır.